ნანის პური და ჩატნი ტრადიციული, უგემრიელესი ინდური კერძია, რომელსაც განსხვავებული, ეგზოტიკური გემო აქვს და რომლითაც ინდოელები სამართლიანად ამაყობენ. ნანის პურის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 170 გრამი ფქვილი, 70 გრამი წყალი, 1 სუფრის კოვზი თაფლი, გი. ინდურ სამზარეულოში გიის უწოდებენ ერბოს, რომელსაც საკმაოდ ხშირად იყენებენ კერძებში. 2 გრამი მარილი, 30 გრამი მაწონი, 7 გრამი საფუარი, 5 გრამი შავი კუმინი, 30 მილილიტრი ზეთი. ჩატნისათვის კი დაგჭირდებათ 2-3 კბილი ნიორი, 30 გრამი პიტნა, 1 ცალი ლაიმი ან ლიმონი, 10 გრამი გარამ მასალა, სუნელების მიქსი, 200 გრამი მაწონი, 30 გრამი ჯინჯერი, მარილი გემოვნებით. პირველ რიგში მოამზადოთ ცომი, რისთვისაც ნელთბილ წყალში გავხსნათ საფუარი და თაფლი. კარგად მოვურიოთ და დავაცადოთ 10 წუთი, რომ საფუარი გააქტიურდეს. შემდეგ ფქვილში გადავურიოთ მარილი, გი, მაწონი და გააქტიურებული საფუარი და ხელით მოვზილოთ. გადავიტანოთ მაგიდაზე და გადავზილოთ. მოვათავსოთ ჯამში და გადავაკრათ სამზარეულოს პლასტიკი. დავაყოვნოთ დაახლოებით 40 წუთი და როდესაც ცომი გამზადდება, ხელით მივცეთ მოგრძო ფორმა. გადავუსვათ ფუნჯით ზეთი. მოვაყაროთ შავი კუმინი. საცხობ ფორმასაც წაუსოთ ცოტა ზეთი და გამოვაცხოთ დაახლოებით 182 გრადუს ტემპერატურაზე 10 წუთის განმავლობაში. სანამ პური ცხვება, მოამზადოთ ჩატნი, რისთვისაც დავჭერათ პიტნა, გავხეხოთ ნიორი და ჯინჯერი. გადავურიოთ მაწონში პიტნა, ჯინჯერი, ნიორი, გარამ მასალა, ლიმონის ან ლაიმის წვენი და მოვაყაროთ მარილი გემოვნებით. როდესაც ნაანის პური გამოცხვება, ერთად მივიტანოთ სუფრაზე. ნაანის პური და ჩატნი მზად არის, გემრიელად მიერთვით.